რაშჭირდება ბენეფიციარებს მედიკამენტების ფასდაკლებით შესაძენად ქრონიკული დაავადებების სამკურნალო პრეპარატებით უზრუნველყოფის პროგრამა ფართოვდება. Იმერეთის გუბერნატორი მუნიციპალიტეტებში საბჭოების შექმნის ინიციატივით გამოდის. Стажиреба შესაძლოა სამუშაო გამოცდილებად ჩაითვალოს, რაც სრულებები იგეგმება სტაჟირების წესთან დაკავშირებით. Хроникули დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებით უზრუნველყოფის პროგრამა ფართოვდება. დღეიდან ქრონიკული დაავადებების სამკურნალო პრეპარატებზე ფასები ასაკეთ პენსიონერებისა და შეშემოპირებისთვის მნიშვნელოვნად მცირდება. Როგორც ჯანდაცვის სამინისტროში განმარტავენ აღნიშნულ ჯგუფებს, ყველაზე გავრცელებული ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებზე საბაზრო ღირებულების 50%-იანი და მეტი ოდენობის ფასდაკლება შეეხებათ. Медикаментис фастаклеби შესაძენად ბენეფიციარმა უნდა გაიაროს შემდეგი პროცედურები: მიმართოს ოჯახის სოფლის ექიმსან ექიმ სპეციალისტს, ფორმა ასისა და რეცეპტის მისაღებად, სოციალური მომსახურების სააგენტოს ნებისმიერ ფილიალში, აღნიშნული დოკუმენტაციისა და პირადობის მოწმობის წარდგენით გაიაროს რეგისტრაცია პროგრამაში. Საინტერესოა, რომ ჯანდაცვის სამინისტროს მიერ 2017 წლის ივლისიდან ამოქმედა პროგრამა, რომელიც სოციალურად დაუცველ მოსახლეობას ქრონიკული დაავადებების სამკურნალო 23 მედიკამენტის სიმბოლურ ფასად ერთ ლარად შეძენის საშუალებას აძლევს. 13 აგვისტოდან კი საქართველოს ყველა მოქალაქეს შესაძლებლობა აქვს დიაბეტის მეორე ტიპის სამკურნალო მედიკამენტებზე სხვადასხვა სააფთიაქო ქსელებში 50%-მდე ფასდაკლებით ისარგებლოს. უწყების განმარტებით პროგრამის გაფართოება უახლოეს მომავალში კვლავ იგეგმება. Ორშაბათიდან საპენსიო ასაკის მოსახლეობას და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს მიეცემათ შესაძლებლობა ჩაერთონ იგივე პროგრამაში, რაც აქამდე მხოლოდ სოციალურად დაუცველებზე ხორციელდებოდა, ამ 23 დასახელების მედიკამენტზე. თუმცა ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ თუ სოციალურად დაუცველების შემთხვევაში მათ მაქსიმუმ 1 ლარი უჯდებოდათ, ჩვენი საწყისი თამასა არის ის, რომ საპენსიო ასაკის მოსახლეობას და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს მაქსიმუმ იმის ნახევრის გადახდა მოუწიოთ ამ წამლებში, რასაც იხდიდნენ აგვისტოს მდგომარეობით, ამ წლის აგვისტოს მდგომარეობით. ჩვენს მიერ გადადგმულმა ნაბიჯებმა მოგცა შესაძლებლობა, რომ ამ 23 დასახელებიდან ახალ მოსარგებლეებს, რომელსაც ორშაბათიდან შეეძლება ჩართვა, ფინანსური ბარიერი არა მხოლოდ 50%-ით, არამედ 30-დან 11 შემთხვევაში ბევრად მეტად, 70-75%-ით ნაკლებად შეეძლებათ რომ შეიძინონ. თუმცა ეს არის კიდევ ერთი ნაბიჯი, რომელსაც მოყვება შემდგომი ნაბიჯები. Ამ ეტაპზე მოქალაქეებს შეუძლიათ ფასდაკლებული მედიკამენტები შეიძინონ სააფთიაქო ქსელ PSP-ს შესაბამის ფილიალში რეცეპტისა და პირადობის მოწმობის წარდგენით. ბენეფიციარებს შესაძლებლობა აქვთ ერთჯერადად შეიძინონ მედიკამენტის მაქსიმუმ 3 თვის სამყოფი ოდენობა. ყველა პრეპარატი არის ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ პრეკვალიფიცირებული, აღნიშნავენ ჯანდაცვის სამინისტროში. Იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულმა გუბერნატორმა შავლეგო ტაბატაძემ მუნიციპალიტეტებთან შეხვედრები დაასრულა. Იმერეთის რეგიონის 12-ე მუნიციპალიტეტის მონახულების შემდეგ გუბერნატორმა სამუშაო შეხვედრა ქუთაისში გამართა. ქუთაისის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებისგან შავლეგო ტაბატაძემ ქალაქში მიმდინარე პროექტებისა და სახელმწიფო პროგრამების შესახებ ინფორმაცია დეტალურად მოისმინა. ძალიან საინტერესო პრეზენტაცია იყო. გავეცანით ქალაქ ქუთაისში დაგეგმილ სარემონტო სამუშაოებს, მიმდინარე პროექტებს, აგრეთვე გავეცანით არსებულ პრობლემებს და მათი მოგვარების, სამომავლოდ მოგვარების გზებს. მუნიციპალიტეტების მასშტაბით ამით დასრულდა ჩემი შემოვლითი გაცნობითი ხასიათის შეხვედრები. შემდგომი ეტაპი იქნება ის, რომ მათ მუნიციპალიტეტების მიერ წარმოდგენილ პროექტებს თუ მიმდინარე პრობლემებს უკვე ადგილზე გავეცნო, მოხდეს ამის შემდგომ სწორი ანალიზის გაკეთება, ჩამოყალიბდეს სამომავლოდ მთლიანად რეგიონის, იმერეთის რეგიონის სტრატეგიული განვითარების გეგმა თავის სამოქმედო გეგმებთან ერთად და მე ვფიქრობ, რომ საინტერესო და აქტიური სამსახური გველოდება.
Իմերեջի սախամցիպորձ մունեբուլ գուբերնատորի շավլեգոտ աբատածեմ մունիցիպալի տետեպշի սապջոյպի շեքնիս ինիցիատիվիտ գամոդիս աղրիշնուլ սապջոյպշի սխադասխաս պերոշի մողացի ադամիանեմի գաց Հատա գայիզարդոս մարդվաշի ադգիլոբրիվի մացխորեբլեպիս չարտուլոբա։ Ես ինպորմացիա գուբերնատորմա ինտերպրեսնի ուսմիածոդա։ Իմերետիս գուբերնատորիստք մի թորմետիվ է մունիցիպալի դեջի ինպրաստրուկտուրուլի պրոյեկտեպիս մոնիտորինգ Ստաժիրեբա շեսածուլով սամուշավով գամոցտի լեպատ չայիտուալոս, ռացուլի լեպեպի իգեգմամաս աժիրեբիս էստան դակավ շիրեբիտ։ Ինիցիատիվա պրակցիաս կարտուլիոցնեպա ձլիերի սակարտոլոս տույսեք ոտնիս պրոյքտիս միխադյուց Հեմանտելի գատմուսախադինան ստաժիրեպա առարի շրոմիթի ուրդի երտոբա դա արձարմոշով սարանայր վալդեպուլ է բաս մխար է էպշորիս, ամաստան դակավ շիրեպի տարսեպովս մթավրովիս դատգենի լեպաց ռոմրիս միխադյութա Չոնք ակս որի միմարդուլեպից սուլիլեպը, էրդի սաջարոսամսախ ուրի շեսախը կանոնշի դա մեորը շրոմիտ կանոնձ է, չոնք պիկրոպտրոմ ստաժիրե բարի շրոմիտի ուրդի երտոբը դա ես ունդայուկոս միմագրեպուլի շրոմիս կանոնձ է, դղեմանդելի դամսակմեպլթան սամարդլեպրիվի դավիսց ամոցխեպի սուպլեպա դա ես ասե արունդայիկոս, ացխադեպս լևան գոգի չայիշվիլի։ Իրվելի օկտոմբրի դան ավտոսա տրանսպորտո սաշուալ է բեպիս պերիոդուլի տեխնիկուրի ինսպեկտիր է բիս մեսամ է պազա ամոք մետ դեպա։ Հոգործ ինտերպրեսնի ուս էկոնոմիկի սամինիստրո դայնացնովես ինսպեկտիր է սավալ դեպուլոյիքնեպա Հավլա շեսածլեբելի է սակարտոլոս մաշտավիտ կանտավսեպուլ ինսպեկտիր էպիս ծենտրեպշի, ավտոսա տրանսպորտոսա շուալ էպեպի պերիոդուլի տեխնիկ ուր ինսպեկտիր էպաս տակ... Ավտոսատրանսպորտո սաշուալ է բեպի պերիոդուլ տեխնիկուր ինսպեկտիր է բաս դայեքվեմ դեպարեբի են, մատի կատեգորի իսադա ռեգիստրացիիս թարիղիս միխետույթ, աղնիշնուլի վադիս կասվլի շեմ դեկ մատ միմարդ կամող ենևուլի իկնեպա սաջարիմո սանքցի �